მოგესალმებით ყველას, მე ვარ ნიკა და დღეს გასწავლით ადვილად Sony Vegas საშუალებით ინტროს დაედიტებას. ამისთვის ერთ-ერთი პროგრამა არის Sony Vegas-ი, ჩემთვის საუკეთესო პროგრამა არის ამისთვის. პირველ რიგში ვეძებთ YouTube-ზე ინტროს, რომელიც ჩვენ გვინდა, მაგრამ მოდი შეგიძლიათ YouTube-ზე მოძებნოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიცი საიტი velosofy.com, რომელზეც არის დევს ინტროები, ეს Velosofy აქეთებს ინტროებს, რომელზეც დევს 2 და 3D ინტროები. ამ შემთხვევაში 2D ინტრო ავიღოთ. დაველოდოთ. აქ templates და ვიჩერთ ან რომელიც გვინდა 2D. აქ კი ვიჩერთ ნებისმიერ, ვეძებთ აქ ნებისმიერ templates, მაგალითად იყოს ეს. და ვაჭერთ ჩვენთვის ასული, ეს არის After Effects-იც და Sony Vegas-იც. ნუ ამ შემთხვევაში Sony Vegas-ი. და აქ რამოდენიმე წამი მოგვსთხოვს დაცდას. მანამდე დავასტოპებთ ვიდეოს. დროის გასვლის შემდეგ მივწერთ download. და გადაგვიყვანს media files-ზე, სადაც არის ატვირთული ეს ინტრო. აქ ვაჭერთ განმოწერას, პატარა ინტროა, 1.1.36 მეგაბაიტი მხოლოდ. და ველოდებით მის განმოწერას. აქ ახლა ცოტა ხანი ამოწმებს ჩემი Windows firewall-ი, არ არის თუ არა ვირუსიანი, აი ჩაწერა. ვხსნით. და ველოდებით. აქ შემდეგ გამოვიტანთ ამ პაპკას უბრალოდ. და პაპკაში არის ყველაფერი, რაც არის საჭირო ამ ინტროს გასაკეთებლად. ვეძებთ open with, ანუ ის რაც ჩართავს ამ ყველაფერს გააერთიანებს და ჩართავს Sony Vegas-ში, ვაჭერთ ამას. უფრო სწორად. და აი ამოგიგდებს აქ არჩევ Vegas Pro და ველოდებით. ჩართვამდე დავასტოპებთ. და როცა ჩართავს, ამოაგდებს ასეთ რაღაცას. აქ აი აქ არის ყველაფერი მოცემული, აქ ვაჭერთ უბრალოდ მაუსის მარჯვენა ღილაკს და ვაჭერთ Edit Generate Media. ცოტა ხანი ველოდებით. და აქ ვცვლით სახელს. მაგალითად. ვნახოთ ვიდეო. როგორც ხედავთ, გაკეთდა ინტრო, ასეთი ბევრი ინტროს მოძებნა შეგიძლიათ, template, ბევრი ინტროს template მოძებნა შეგიძლიათ ამ საიტზე velosofy.com-ზე, ასევე YouTube-ზეც თუ არ მოგეწონებათ აქედან რომელიმე. და მადლობა რომ გიყურებთ, თუ გენდობებათ დავდო Sony Vegas 13-ის გამოსაწერი ლინკი, დაწერეთ კომენტარებში, ასევე მოვაყოლებ ვიდეოს, სადაც ავხსნი ყველაფერს, როგორ უნდა გადმოწეროთ, კრაკსაც მოვაყოლებ და მოგეთ მადლობა რომ გიყურებთ, მხოლოდ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო, გააზიაროთ და ნახვამდის. ეს იყო ბლიკ უნივერსალი, კარგად.